საქართველოს კინოაკადემია, სტუდია კოცი, დიოგენე 2020 და სოკო სტუდიო დიდ მადლობას უხდიან ინკოგნიტო მეცენატებს პროექტი რადიო კინოს რეალიზებაში გაწეული თანადგომისა და დახმარებისათვის. აუდიო წიგნი მომზადებულია საგანმანათლებლო და შემეცნებითი პროექტის რადიო კინოს ფარგლებში 2020 წელი. კონსტანტინე სტანისლავსკი, მსახიობის მუშაობა საკუთარ თავზე. მოსწავლის დღიური. ქართული თარგმანი გამოცემულია 1959 წელს. თავი მეათე. თანაზიარობა. 84 ჩანაწერი. მოდით ვეძიოთ ჩვენში უხილავი მუხტი განსხივებისა და სხივახქმისა თანაზიარობის დროს. იმისათვის რომ პირადი გამოცდილების გზით შევიცნოთ ისინი. მოგმართა წინადადებით არკადი ნიკოლოზის ძემ. წყვილ-წყვილად დაგვსვეს. მე კვლავ გორკოვთან მოვხდი. ჩვენ არც აქეთ, არც იქით შეუდექით გარეგნულად, ფიზიკურად, მექანიკურად ჩასხივებასა და გამოსხივებას, ყოველგვარი მოსაზრებისა და მიზეზის გარეშე. ტორცოვმა იმავე წუთას შეგვაჩერა. ეს უკვე ძალმომრეობაა. რომლისაც განსაკუთრებით უნდა გვეშინოდეს ამ ნაას მოკრძალებულ პროცესის დროს, როგორიც არის განსხივება და სხივახქმა. კუნთების დაძაბვის დროს ლაპარაკიც კი არ შეიძლება ჩასხივებისა და გამოსხივების არსებობის შესახებ. აი დიმკოვა და უმნოვიხინით ჩააცქერდნენ ერთმანეთს თვალებით, მიუახლოვდნენ ერთმანეთს თითქოს საკოცნელად და არა უხილავი გამოსხივებისა და ჩასხივებისათვის. დაიწყეთ ყოველგვარი დაძაბვის მოსპობით, სადაც არ უნდა იჩინოს მან თავი. ზურგით სკამს მიეყუდეთ, გვიბრძანებდა არკადი ნიკოლოზისძე. კიდევ, კიდევ, უფრო, უფრო მეტად, დასხედით რაც შეიძლება მოხერხებულად და თავისუფლად. საკმარისი არ არის. კიდევ ერთხელ გეუბნებით, არ არის საკმარისი. ისე უნდა იყოთ, რომ თავისუფლად ისუნთქოთ. ეხლა გადახედეთ ერთმანეთს. თქვენ მაგას უწოდებთ მზერას. დაძაბულობის გამო ლამის თვალები ამოგიცვივდათ ორბიტებიდან. უფრო ნაკლებად, არავითარი დაძაბულობა არ უნდა იყოს თვალებში. რას ჩაასხივებ? მიმართა არკადი ნიკოლოზისძემ გოვორკოვს. მე იცით რა სურვილი მაქვს, განვაგრძო ჩვენი კამათი ხელოვნების შესახებ. თვალებით ხომ არაპირებთ აზრებისა და წინადადების გამოსხივებას? თქვენ ამას ვერ შეძლებ, შენიშნა არკადი ნიკოლოზისძემ. გადაეცით აზრი ხმით და სიტყვებით, ხოლო თვალებმა შეავსოს ის, რასაც სიტყვით ვერ გადასცემთ. შეიძლება კამათის დროს იგრძნოთ განსხივებისა და სხივახქმის ის პროცესი, რომელიც თითეული თანაზიარობის დროს წარმოიშვება. ჩვენ კამათი განვაახლეთ. აი ეხლა ამ დუმილში ვიგრძენი თქვენში განსხივება. ტორცოვმა მიუთითა ჩემსკენ. ხოლო თქვენ გოვორკო, სხივახქმისათვის მზადება შეგამჩნიეთ. მოიგონეთ რა იყო იმ მოლოდინის სიჩუმის დროს. ცდამ უმტყუნა. განუმარტე მე, მაგალითი, რომელიც მე მოვიყვანე ჩემი აზრის დასამტკიცებლად, ვერ დაარწმუნა ჩემი პარტნიორი. ამიტომ მე ახალი საბუთის მზადებაში ვიყავი გართული და ვუმიზნებდი. ხოლო თქვენ ვიუნცოვ, უცებ მიაშურა მას ტორცოვმა. იგრძენით კი თქვენ მალოლეტკოვას უკანასკნელი გამოხედვა? ეს ნამდვილი გამოსხივება იყო. და მერე იცით როგორ ვიგრძენი? აი, მე თითქმის მთელ კვირას ვგრძნობდი ასეთ გამოსხივებას, ისე რომ თითქოს არაფერიაო. თითქოს არაფერიაო ღმერთმანი. ჩიოდა ვიუნცოვი. თქვენ ამჟამად არამც თუ უსმენთ, არამედ ცდილობთ კიდეც შეისუნთქოთ თქვენში ის, რითაც ცხოვრობს თქვენთან მოლაპარაკე ობიექტი, მიმართა ტორცოვმა. გრძნობ თუ არა, რომ გარდა სიტყვიერი, შეგნებული კამათისა და აზრთა გონებრივი გაცვლა გამოცვლისა, თქვენში ერთი და იმავე დროს წარმოებს მეორე პროცესი, ურთიერთშეხამებისა, თვალებით მუხტის შესრუტვისა და მათი გადმოცემისა თვალებიდანვე. აი სწორედ ეს უხილავი თანაზიარობა ჩასხივებისა და გამოსხივების მეშვეობით, რომელიც წყალქვეშა დინების მსგავსაც შეუწყვეტლად მიმდინარეობს სიტყვებსა და დუმილში, წარმოშობს ობიექტთა შორის იმ უხილავ კავშირს, რომელიც ქმნის შინაგან კვანტს. ალბათ გახსოვთ, ერთ-ერთ წინა გაკვეთილზე გეუბნებოდით, რომ შეიძლება ყურება დანახვა ისე, რომ
არც არაფერი აითვისოთ და არც გასცეთ რაიმე. მაგრამ შეიძლება ყურება დანახვა ისე, რომ აითვისოთ და გამოსცეთ სხივი, ანუ თანაზიარობის მუხტი. ამჟამად ვეცდები ხელახლა გამოვიწვიო თქვენში განსხივება. თქვენ მე უნდა მეთანაზიაროთ. გადაწყვიტა არკადი ნიკოლოზიძემ და გოვორკოვის ადგილას ჩამოჭდა. მოეწყვეთ მოხერხებულად. ნუ ნერვიულობთ, ნუ ჩქარობთ და ძალას ნუატანთ თავს. მანამდე სანამ სხვას გადასცემდე რაიმეს, თქვენ თვითონ უნდა მოიმარაგოთ ის, რის გადაცემასაც აპირებთ. შეუძლებელია იმის გადაცემა, რაც თქვენ თვითონ არ მოგეპოვებათ. მოიმარაგეთ რაიმე მასალა შინაგანი თანაზიარობისათვის. წინადადება მოგცა არკადი ნიკოლოზის ძემ. განა დიდი ხანია, რაც ჩვენი მუშაობა და მისი ფსიქოტექნიკა რთულად გეჩვენებოდათ, ხოლო ამჟამად მას თითქმის ხუმრობაში ატარებთ. ასევე იქნება განსხივებისა და სხივახქმის მიმართაც. გვიხსნიდა არკადი ნიკოლოზის ძე, სანამ ჩვენ ვემზადებოდით. გადმომეცით თქვენი გრძნობა უსიტყვოდ, მხოლოდ თვალებით, მიბრძანა არკადი ნიკოლოზის ძემ. მარტო თვალებით შეუძლებელია ყველა იმ წვრილმანის გადმოცემა, რასაც მე განვიცდი. მეტი გზა არ არის. დავანებოთ თავი წვრილმანებს. რაღა დარჩება? შევეკითხე გაკვირვებულმა. სიმპატიის, პატივისცემის გრძნობა. დუმილითაც შეიძლება მათი გადმოცემა, ხოლო უსიტყვოდ ვერ გავაგებინებთ სხვას, რომ მიყვარს იგი მისი ჭკუის, საქმიანობის, შრომის მოყვარეობისა და კეთილშობილებისათვის. რის გადმოცემამ სურს თქვენთვის? მივაშტერდი არკადი ნიკოლოზის ძეს. არ ვიცი, არც მინდა ვიცოდე. რატომ? ვეკითხებოდი განცვიფრებული. იმიტომ, რომ თქვენ თვალებს აჭყეთთ, მომიგო არკადი ნიკოლოზის ძემ. იმისათვის, რომ ვიგრძნო თქვენს მიერ განცდილი შეგრძნების საერთო ტონი, საჭიროა თქვენ თვითონ ცხოვრობდეთ მისი შინაგანი არსებით. აი ახლა მიხვდით, რას გეთანაზიარებით? უფრო ნათლად არ შემიძლია გადმოგცეთ, რასაც ვგრძნობ, მიუგე მე, გეზიზღებით? მაგრამ არ ვიცი რისთვის. და ვერ გავიგებ უსიტყვოდ. მაგრამ საქმე ეს კი არ არის. უმთავრესია იგრძენით თუ არა თქვენგან გამომდინარე ნებისყოფის მუხტის ძლიერება. დაინტერესდა ტორცოვი. თვალებში მგონი კი, მიუგე და ხელახლა ვამოწმებდი მოჩვენებით გრძნობებს. არა, ეხლა თქვენ მხოლოდ იმაზე ფიქრობთ, რომ როგორმე გარეთ გამოგედევნათ თქვენგან მუხტი. კუნთებიც კი დაჭიმეთ, ნიკაპი წამოსწიეთ წინ, კისერი დაიგრძელეთ და თვალები დაჭყიტეთ. ის, რის მიღებასაც ვცდილობ თქვენგან, უფრო მარტივად გადმოიცემა, ადვილად, ბუნებრივად. იმისათვის, რომ მეორეს მიაფრქვიოთ თქვენი სურვილის სხივები, სულ არ არის საჭირო კუნთების ამუშავება. თითქმის შეუმჩნეველია ჩვენგან გამომდინარე დენის ფიზიკური შეგრძნება, ელექტროენერგიის ფიზიკური შეგრძნება. მაგრამ იმის დაძაბულობის წყალობით, რომელსაც თქვენ ახლა განიცდით, შეიძლება გულიც კი გაგისკდეთ. ჩანს მე ვერ მიგიხვდით ვერაფერს, მეკარგებოდა მოთმინება. დაისვენეთ, ხოლო მე ვეცდები მოგაგონოთ ის განცდა, რომელსაც ჩვენ ვეძებთ და რომელსაც თქვენ ჩინებულად იცნობ ცხოვრებაში. ერთმა ჩემმა მსმენელმა ქალმა შეადარა ის ყვავილიდან მომდინარე სურნელებას, ხოლო მეორემ დაუთმო, რომ სხივფენი მარგალიტიც უნდა განიცდიდეს აგრეთვე განსხივების გრძნობას. შეგიძლიათ წარმოიდგინოთ გრძნობა სურნელების გამომცემი ყვავილისა და ან კიდევ სხივფენი მარგალიტის სახით. თვითონ მე მომაგონდა ნებისყოფის მუხტების მდინარების გრძნობა, განაგრძო ტორცომა, როდესაც სიბნელეში ვიყურებოდი. ჯადო ფანარს, რომელიც კაშკაშა შუქის ნაკადს აფრქვევდა ეკრანზე და კვლავ, როდესაც ვულკანის ყელის ნაპირზე ვიდექდა, ის კი ცხელ ჰაერს ამოხეთქავდა მიწის წიაღიდან. ამ მომენტში ვიგრძენი ამონახეთ კი მძლავრი შინაგანი სიმხურვალე და მომაგონდა ჩვენგან გამომდინარე სულიერი დენის გრძნობა და ინტენსიური თანაზიარობის მომენტი. ეს შედარებები ხო არ მიგითითებენ თქვენ იმ შეგრძნობებზე, რომლებსაც ჩვენ ვეძებთ? არა, ეგ მაგალითები არაფერს ეუბნებიან ჩემს გრძნობებს, გავჯიუტდი მე. მაშ მეორე მხრიდან მოგივლით. წარმოუდგენელი მოთმინებით მომიგო არკადი ნიკოლოზის ძემ.
მომისმინეთ, როდესაც კონცერტს ვესწრები და მუსიკა არ მოქმედებს ჩემზე, მე სხვა გასართობს ვიგონებ მოწყენილობის გასაფანტავად. ასე მაგალითად, ამოვიჩემებ ვისმე მაყურებელს და ჰიპნოზირებას უწყებ თვალებით. თუ ქალის მომხიბლავი სახეა, ვცდილობ ჩემი აღტაცება გადავცე. ხოლო თუ ვინმე არ მომწონს, სიძულვილს გადავცე. ამ წუთებში ვეთანაზიარები ამორჩეულ მსხვერპლს და მივაფრქვევ ჩემგან გამომდინარე მუხტებს. ამ საქმიანობისას, რომელიც შეიძლება თქვენთვისაც ნაცნობია, სწორედ იმ ფიზიკურ შეგრძნებას განვიცდი, რომელსაც ეხლა ვეძებთ ჩვენ. როდესაც სხვას აჰიპნოზებ, იმავე შეგრძნებას განიცდი, რა საკვირველია. თუ ჰიპნოზს მისდევთ, თქვენ კარგად უნდა იცოდეთ, რასაც ჩვენ ვეძებთ. აღფრთოვან და არკადი ნიკოლოზის ძე. ეს ხომ სულ უბრალო და ჩვენთვის კარგად ნაცნობი შეგრძნობაა, გამეხარდა მეც. მერე როდის გითხარით, რომ ის არაჩვეულებრივი რამ არის, გაუკვირდა ტორცოვს. მე კიდე რაღაც განსაკუთრებულს ვეძებდი ჩემში. ასე ხდება ყოველთვის, გაგვიცხადა ტორცოვმა. საკმარისია შემოქმედებაზე დაიწყო ლაპარაკი და ყველანი მაშინვე რაღაც დაძაბულობას განიცდიან და ოჩოფეხებზე შედგებიან. მაშ გაიმეორეთ საჩქაროდ ჩვენი ცდა, ბრძანა არკადი ნიკოლოზის ძემ. აბა რას გამოვასხივებ, შევეკითხე მე, კვლავ მძულვარებას. ეხლა ალერსსა და პატივისცემას. ეგეც აგრეთვე კეთილი გრძნობა იყო, მაგრამ პატარა ირონიით შეზავებული. თითქმის სისწორით გამიგეთ, სიხარულით მივმართე მე და მიმიხვდა ყველაფერს. გაიგეთ, რომელი გამომდინარე მუხტის შესახებ ქონდა საუბარი? თითქოს გავიგე, მიუგე გაუბედავად. აი სწორედ მაგ პროცესს უწოდებთ ჩვენს ენაზე განსხივებას. თვით სახელწოდებაც მშვენივრად გამოხატავს შეგრძნობას. მართლაც თითქოს ჩვენი შინაგანი გრძნობები და სურვილები გამოსცემენ სხივებს, რომლებიც ჩვენი თვალებიდან გამოკრთებიან, ასევე სხეულიდან და ნაკადად მოეფრქვევიან სხვებს, აღტაცებით აგვიხსნა არკადი ნიკოლოზის ძემ. სხივახქმა ეს საწინააღმდეგო პროცესია, ანუ სხვების გრძნობებისა და შეგრძნობების შესრუტვა თავისში. ეს სახელწოდებაც განსაზღვრავს ამ პროცესს, რომლის შესახებაც ეხლა ვსაუბრობთ. აბა სცადეთ, აქ მე და არკადი ნიკოლოზის ძემ გადავცვალეთ როლები. მან დაიწყო თავის გრძნობის გამოსხივება, ხოლო მე მათი შედარებით მოხერხებულად გამოცნობა. სცადეთ სხივახქმის გრძნობების სიტყვებით განმარტება. წინადადება მოგცა არკადი ნიკოლოზის ძემ ცდის გათავების შემდეგ. მე მას მაგალითად განმარტავ როგორც აი ეს მსმენელი ქალი, რომლის შესახებაც თქვენ გვიამბობდით, უპასუხე მე. ალბათ მაგნიტიც უნდა განიცდიდეს ასეთსავე სხივახქმის შეგრძნებას. გასაგებია. ესე იგი ყველასათვის გასაგებია, დაადასტურა ტორცოვმა. იძულებული ვიყავით შეგვეწყვიტა გაკვეთილი, რადგან საფარიკაო დარბაზში გველოდნენ. საქართველოს კინოაკადემია, სტუდია კოცი, დიოგენე 2020 და სოკო სტუდიო დიდ მადლობას უხდიან ინკოგნიტო მეცენატებს პროექტი რადიო კინოს რეალიზებაში გაწეული თანადგომისა და დახმარებისათვის. აუდიო წიგნი მომზადებულია საგანმანათლებლო და შემეცნებითი პროექტის რადიო კინოს ფარგლებში. 2020 წელი.